მოგესალმებით გოგა თივიზე. ხუთი ქართველი ქალბატონი, რომელმაც იდეალურად შეათავსა დედობა და კარიერა. ნანუკა ჟორჟოლიანი. ქართველი ტელემაყურებელი ცნებია იცნობს, ნანუკა ძალიან ახალგაზრდა იყო, როცა პირველი ქალიშვილი მარიამ გეგუჩაძეს შეეძინა და ოჯახიც მალევე დაენგრა. მარიამი ერთადერთი საზრუნავი იყო ოჯახში. თითქოს დედაჩემმა და მამაჩემმა მაშინ შეიგზნეს, რომ მშობლები იყვნენ. ჩემმა ძმამ მამის ფუნქცია აიღო, იმიტომ რომ ოჯახი უკვე დანგრეული მქონდა და საკმაოდ პატარა დავდექი ძალიან რთული პრობლემების წინაშე. რომ არა ოჯახის დანგრევა მგონია, ეს ნანუკა არ დადგებოდა. იმიტომ რომ სწორედ იმ დღიდან დავიწყე იმის მტკიცება, რომ ჩემი მიტოვება სწორი გადაწყვეტილება არ იყო. ეს რომ დამემტკიცებინა, რაღაც უნდა შემექნა და 24 საათი ვმუშაობდი. ალიონში ოთარ შაორშაძემ პრაქტიკაზე მისული დამტოვა. მახსოვს რა გემრიელი იყო პირველი ხელფასი. ძალიან ბევრი ვიმუშავე, რომ თავი დამემკვიდრებინა. ძალიან რთული იყო ქართულ მედიაში თავის დამკვიდრება. ამბობს ნანუკა ჟორჟოლიანი. თამთა გოდუაძე. მომღერალი 14 წლის იყო, როცა პირველი სასიყვარულო ურთიერთობა ჰქონდა. ის ცოლად გაყვა შმაგი ხაჭონს. თამთასა და შმაგის გოგონა შეეძინათ, რომელსაც სანა დაარქვეს. განქორწინების შემდეგ მომღერალი საბერძნეთში გაემგზავრა შვილთან და დედასთან. თამთამ თავისი შესაძლებლობები ერთად ბერძნულ მუსიკალურ პროექტში სუპერ აიდოლის დამსახურებით გამოავლინა და პოპულარობაც მალევე მოიხვეჭა. სამშობლოდან წასვლის შემდეგ საქართველოში მისი მიღწევების შესახებ ცოტამ თუ იცოდა. მოგვიანებით X-ფაქტორში გამოჩენის შემდეგ, როცა მისი მოღვაწეობით ქართული პრესაც დაინტერესდა, ყოველთვის ცნობილი გახდა, რომ მომღერალი წლების განმავლობაში წარმატებულად მოღვაწეობდა საბერძნეთში. მას საბერძნეთი ევროვიზიაზეც კი წარადგინა. ინგა გრიგოლია. იმის მიუხედავად, რომ ადრეულ ასაკში დაოჯახდა და ძალიან ახალგაზრდა გახდა დედა, საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ჟურნალისტია. ის და მისი ქალიშვილი დებს უფრო ჰგვანან, ვიდრე დედაშვილს. ეკა ნიჟარაძე. 19 წლის იყო, როცა ნიკო გომელაურზე დაქორწინდა. 20 წლის ასაკში ის ტასოს დედა. 2013 წელს კი თინათინის ბებია გახდა. მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან ახალგაზრდა იყო, როცა დედობის პასუხისმგებლობა აიღო თავზე, არც კარიერა დაიწყებია და დღეს საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო მსახიობია. ნინო სქიტიშვილი. ნინო სქიტიშვილმა სამოდელო კარიერა 14 წლის ასაკში დაიწყო. როცა ოჯახი შეექმნა, ის ძალიან ახალგაზრდა იყო და პირველივე ქალიშვილი შეეძინა, თუმცა სამოდელო საქმიანობაში 10 წელი მაინც აქტიურად იყო ჩართული. ნინო ამბობს, რომ ამ საქმიანობისათვის თავის საბოლოო დღემდე არ დაუნებებია. სქიტიშვილმა თავისი ცხოვრება და კარიერა მთლიანად მოდას მიუძღვნა. მას სამოდელო სააგენტო ლუქ მოდელს მენეჯმენტი შექმნა. ის როგორც 4 შვილთან ერთად დღემდე ახერხებს შეინარჩუნოს წარმატებული კარიერა და ახალგაზრდული ფორმები. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა თივი და დაელოდოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.